ჩხუმის და რაჭას წერა გულით გლოცავს ვიდრე ღმერთი, ვიდრე მოჩანს პინვარწვერი, იმერეთის ზეგნებიდან უძველესი მინაწერი გვიხმობს ტყაოს ზეგლებითა, ვიდრე ისმის კვლავაც ჩქამი, დიდებული სამცხისაო, არ დამდგარა ვიდრე შამი ჯავახეთის მარცხისაო, თუშეთი და მთიულეთი, ვიდრე აკვნის დამრწევია, სამაჩობლოს მიულეთის ვიდრე ქარი დასწმევია, გურიაში ვიდრე გული ისევ წინწინ იპარება, ვიდრე კახეთს გადარგული მზემ ტევნებით იფარება, ვიდრე ვხედავს სამეგრელოს თვალხატულად სირებითა, ვიდრე მცხეთა გამგებელოს სვეტიცხოვლის წირვებითა, ვიდრე უფლის ტაძრის წინა დიდი მეფის ხმალი გვიძევს, არ მომკვდარა მხოლოდ სძინავს და ისევე გაიგვიძევს, ღმერთმა ჭირი გვაშოროს და შოთავს ფრესკა არ ვიშალოს, ეი ბიჭო სამშობლოსთან არაფერი შეგეშალოს, სხვა მართო ხნო ჩემი ანა არც ჩოგური ჩემი თალოს, მე ისეთი მგლები მყანა ნანგეც მტერმა ვერ დათვალოს, ალავერც შივანთებს ანთებს იმ გმირების წასვლას ნანო, არ კანუჩთან ხვდები ხანცდებს რომ ფეხები ცრემლით ფანო, ბერი თათრი სანაგუწი გვარიდებ და სისხლის კალოს, ყველა დიშმას როგორც უწინ სათემდო რომ გაუყვანოს, ვინაგაკლას აწის ზეცას ბორგასლანის დიდოფარო, აქ აბჯარი მთასაც ეცვა აქ თამარი დედოფალოს, ღმერთმა ჭირი გვაშოროს და შოთას ფრესკა არ ვიშალოს, ეი ბიჭო სამშობლოსთან არაფერი შეგეშალოს.